დღეს ილია ჭავჭავაძის 180 წლის იუბილეა. დღესთან დაკავშირებით თელავის საჯარო ბიბლიოთეკაში ილია ჭავჭავაძე ჩვენი თანამედროვე აღნიშნული სახელწოდების ღონისძიება გაიმართა. როგორც მთავარი ბიბლიოთეკის წამყვანმა ბიბლიოთეკარმა ნატო ნაცვლიშვილმა განაცხადა, ილია ჭავჭავაძე იმდენად მნიშვნელოვანი პიროვნება იყო, რომ ბიბლიოთეკა აღნიშნული სახის ღონისძიებას გვერდს ვერ აუვლიდა. ილია ჭავჭავაძე განსაკუთრებული მოვლენაა საქართველოსთვის. ის იყო ძალიან დიდი მწერალი და აგრეთვე საზოგადო მოღვაწე. ჩვენი ბიბლიოთეკა, რა თქმა უნდა, ამ თარიღს გვერდს ვერ აუვლიდა და დღეს სტარტდება ღონისძიება მიძღვნილი ილია ჭავჭავაძის დაბადების 180 წლისთავისადმი. რადგან წელს საქართველოში ილიას იუბილე მიდის ეგიდით ილია ჭავჭავაძე ჩვენი თანამედროვე.